ანორექსიისგან კვდებოდა ახალგაზრდა ქალი, ოთხი შვილის დედა. ის დამოუკიდებლად ვეღარც უნთქავდა და ვეღარც ჟამდა. დიდი მადლობა ფონდს, ჩემი გვერდში დგომისთვის, ჩემი გადარჩენისთვის და ყველა იმ ადამიანს, ვისაც ამაში წვლილი მიუძღვის. ეხლა ბევრად უკეთ ვარ, შემიძლია ჩემით გადავადგილდე, სიარული შემიძლია დაჯდომა, შემიძლია ჩემი ხელით მიმართვა საჭმელი, გამოვიცვალო ტანსაცმელი. 7 კილო მოიმატა. ძალიან მიხარია. მადლობა სულ ყველას, თქვენ ლამაზ ფონდს. ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ ფონდს რომ გადაგვირჩინა, ჩემი მეუღლე გადამირჩინეთ. ღმერთს ვთხოვ და ბუნების ძალას ეს სიკეთე იქნება გადამეხადოს მეცა. დედის გადარჩენით შთაგონებულმა ოჯახმა სახლის კეთილმოწყობა დაიწყო. სახლისთვის ახალი კარფანჯრის შეძენაში ფონდის მეგობრები დაეხმარნენ. თქვენ შორენას დიდი სტიმული მიეცით სრულიად გამოჯანმრთელებისთვის. ოჯახს გადაეცა ახალი ტექნიკა და ავეჯი. სახლი მთლიანად განახლდა. შორენას თავად შეუძლია მიუჯდეს ახალ მაგიდას და მიიღოს თქვენი საჩუქრები. რა ბედნიერები არიან მისი ახლობლები. თქვენ გადაარჩინეთ ადამიანის სიცოცხლე. შორენას ღიმილი თქვენი დიცულოვნებისა და სიყვარულის ზეიმია. ძალიან დიდი მადლობა, რომ დედიკო ფეხზე დამიყენეთ და ყველას დიდი მადლობა, რომ ესე კარგად არის ჩემი დედიკო და სანამ ჩემი დედიკო გამოკეთდება, ისა მე და ჩემი და მივხედავთ ყველაფერს. ეს არის ჩვენი ახალი კამოდი. აქ შეინახავთ რაღაცებს. ეს არის ჩვენი ახალი გარდერობი. ეს არის ჩვენი ახალი მაცივარი. სარეცხი მანქანა და გაზი. და კიდე ჩვენ გვაქვს ახალი ტელევიზორი. დედიკო, ჩვენ სამი ახალი საწოლი გვაქვს. ბევრი რაღაცა გვაქვს, თეთრეული, ბალიშები, საბნები. ამით მძინავს აი ამ ღბით, სად ვიკეთებ ჟანგბადს აპარატით, თორე აპარატის გარეშე ვერ მძინავს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.